პრეზიდენტ სააკაშვილმა რომ გააკეთა, ვერც თქვენ დარწმუნებული ვარ და ვერც ერთი ოპოზიცია დღევანდელი არსებული ოპოზიცია წოდებული ხალხი. ჯერ თქვენ ვერ გააკეთებთ, არც გაგიკეთებია და ვერ გააკეთებთ, ამაში დარწმუნებ, მე დამერწმუნებ. თქვენ სახელმწიფო არ შეგიქმნიათ არც ერთს. თქვენ არც ერთს საქართველო არ გაგიცვნიათ იმ მასშტაბით, რაც გააკეთა პრეზიდენტმა სააკაშვილმა. რატო სჯით ამ ადამიანს, რატომ არ უკეთებთ იმას, რაც არის გასაკეთებელი და რატომ არ უხსნით კარებს, რატომ არ გასცემთ ბრძანებულებას, რომ უნდა იქნეს პოლიტპატიმრები განთავისუფლებული. ყველა პოლიტპატიმარი აბსოლუტურად, ვინც არის დაკავებული 12 წლის განმავლობაში რეჟიმის მხრიდან, ყველა უნდა იქნეს განთავისუფლებული. ამას რატო არ აკეთებთ? ა? გეკითხებით ხო, გეკითხებით, რატო რა უდგას ამას წინ, რომ ეს კაცი შეიწყალოთ რა ჯერ შესაწყალებელი, მაგრამ მიშა სააკაშვილს, მაგრამ.